კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Ეს არის კურიერი 3 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. ვაზისუბნის ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსში საგამოძიებო მოქმედებები ახლაც გრძელდება. 30 წლამდე მამაკაცმა მძინარე მშობლებს ჯერ ცეცხლსას როლი არაღიდან ესროლა, შემდეგ კი მოაწყო ყაჩაღობის ინსცენირება და სახლში ხანძარი გააჩინა. მომხდარის მიზეზებზე მეზობლებს საუბარი უჭირთ. ბექა პატურაშვილი მუშაობს ადგილზე და მისგან მოვისმენთ უფრო მეტს. ბექა, რასაც ხადებენ ოჯახის ნაცნობები, შეუძლიათ თუ არა საუბარი ვერსიებზე, რა მოხდა ან ქონდა თუ არა დაკავებულ მამაკაც პრობლემები? Შეგიძლიათ ვთქვათ, რომ აქ ადგილობრივი მოსახლეობა ორმაგად არის შოკში. Ჯერ გუშინდელი დღიდან გამომდინარე, როდესაც მათ შეიტყვეს ორი ადამიანის გარდაცვალების შესახებ, მათი მეზობლების გარდაცვალების შესახებ და ახლა უკვე დღეს, რაც ცნობილი გახდა ოფიციალურად, რომ ბრალდებული არის ამ გარდაცვლილი ადამიანების შვილი, ადგილზე ამბობენ, რომ ეს ამბავი არის მათთვის დაუჯერებელი. მეზობლები კარგად იცნობენ ბუნებრივია ოჯახსაც, კარგად იცნობენ ახალგაზრდა მამაკაცსაც, გიორგი ბეროზაშვილს, რომელიც ახლა საკუთარი მშობლების მკვლელობის ბრალდებით არის დაკავებული. Ისინი ამბობენ, რომ არ ახსოვთ კონფლიქტი ოჯახის წევრებს შორის, არ აქვთ წარმოდგენა, რა შეიძლება ყოფილიყო წინა პირობა. Მათ არ ჰქონდათ, ასე ვთქვათ, ფინანსური პრობლემები, ყველა ოჯახის წევრი იყო დასაქმებული. აქედან გამომდინარე, მათთვის გაუგებარი არის ვერსიაც იმასთან დაკავშირებით, რომ დაკავებულმა პირმა ოჯახიდან გაიტანა მას შემდეგ, რაც მოხდა მკვლელობა და მოაწყო ინსცენირება ყაჩაღობის, ოჯახიდან გაიტანა ძვირფასეულობა, ოქრო ფული და ამის შემდეგ კიდევ ხდება ერთი საინტერესო გარემოება. Ამ შემდეგ, რაც გაჩნდა ხანძარი, ადგილზე გამოიძახეს სახანძრო, პოლიცია აღმოაჩინეს ცხედრები და დაუკავშირდნენ უკვე ოჯახის წევრებს. მეზობლები ყვებიან, რომ მამაკაცი, რომელიც დაკავებულია, ბრალდებულია და გარდაცვლილების შვილია, მოვიდა ადგილზე. ის იქცეოდა ისე, რომ არაფერი არ იცოდა და გამოხატავდა ემოციებს იმასთან დაკავშირებით, რომ მას შემდეგ, რაც გაიგო საკუთარი მშობლების გარდაცვალების ამბავი. Აი, ამის შემდეგ რამდენიმე საათში უკვე ეს ახალგაზრდა მამაკაცი დააკავეს. Nu ce ați zis, a vedea 15-20 tutistine, dar să idem la gacenili cu șoblebi, isfenebi, neholme, computere, mușau, benda, iglebia, isfenebi, nu da. Vipi cred, alba zil și gai gudene, mara mere gavi getro, mama mi se dai cuada, is gai guda. Hanzari mohta, debs daurekes, debi movidna, mere carcahani gavi da magasatru daurekes, ekes da brunda. Ise მდგომარეობაში იყო პირიქით დები აწყნარებდნენ, აი თითქოს შოკში იყო ეგეც, არ ვიცი. ჩვენ ხელში გაიზარდა დაბადებიდან ვიცნო. Არა მგონია. გუშინ ამ ხანძრის მერე ნახეთ ეს ბიჭი. აქი იდგნენ და გარეთ. ნერვიულობდა, ისე მოვიდა, ისე ინერვიულა, წამალი მისცეს რაღაცა და არა მგონია რომ მაგის გაკეთებული იყოს. Სხვა ვერსია არის გამე? Ar vici, sva versia, mara aram jera ega. Ai mei zada gwe marta dupuela peri dau karge tar peri agara. Ai se iku ira, mele deb me chai cu tesese. Ta nu da azgumare se mele tirodne ragat sa ragus. Ai se. Nu pirveli reakcia iku ise tiro, ai la mero fikro, ara se vădru mag vici zada de te bui popi ego. Корпусიდან სადაც ეს შემთხვევა მოხდა, დაახლოებით 200-300 მეტრში, 200-300 მეტრში შემთხვევის ადგილიდან, სადაც ორი ადამიანი შედარი იპოვეს და შემდეგ აირკვა, რომ ისინი ოფიციალური ვერსიის მიხედვით საკუთარმა შვილმა ცეცხლსასროლი იარაღით დახოცა და შემდეგ გააჩინა ხანძარი, არის ავტოფარეხი, რომელიც ამავე ოჯახს ეკუთვნოდა. ჩვენ ახლა სწორედ ამ ადგილას ვართ, სადაც მიმდინარეობს კვლავ საგამოძიებო მოქმედებები. აქ არიან ექსპერტები, კრიმინალისტები, ცოტა ხნის წინა კინოლოგებიც მოვიდნენ. აქ არკეთდება ბუნებრივია დაზუსტებით ინფორმაციის შესახებ, განმარტებები თუ რა კონკრეტული საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს, თუმცა ჩვენი ინფორმაციით აქ ხდება ახლა ნივთმტკიცებების ამოღება. საუბარია დიდი ალბათობით იმ ძვირფასეულობაზე და ფულზე, რომელიც სახლიდან იქნა გატანილი. შეეხება გამოძიების მიმდინარეობას, ოფიციალურად უკვე გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გაზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს გამოძიება და 16-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს მუხლი, რომლითაც მიმდინარეობს ძიება. დაკავებულია 30 წლამდე მამაკაცი, რომელსაც მშობლების მკვლელობა ედება ბრალად. Madloba, Beka Paturashvili saubrobda pirdapir eterši.
Ragahta Isanshi Mohtarim Kulalobis Mizezi, Kurieri Dakave Bulim Amakasis Ojaxe Saubra, Bralde Bulma Erti Ojaxis, Othits Evri Dani Dacra, Erti Madgani Gardait Solam Zimia Orisund Gomareoba, Tapir Spireba Mohta Dirsis Dasahlebashi, Complex Cimonac Elebi Mezoble Bihren, Kulalobas Kersa Bulim Informacie Ticinut Hodeshela Parakeba. La tem Rebrișulia, temis detalii, Bitahla Pirda Piretarșina, Tiara Gitres, Dakave Bulis Ojaxis Saurma, Raversi Aktmat. Tiecțoată niște mesajuri, cu un dacă au bolis ojachis europeană, axloblab strămul bici radical urat gansxabul versiază saubro, ben sa telefonul interioși dacă au bolis meugle, cu un tân ambob stram sisclei nangaris darubam de adgili condă concretul mizeze situer camat, mașirodesat saudită cu dumitlis mama câte șule plantat complexis ezoșim copie boda, rogut cali cu un tân uba mis meugle saudită nacha condas xauzem ravlobiti daziane bebe mirene bole. Dar mașchiotele Arda care e cineva de cardio, cro. Am putut să văd și pe cineva care e pe măștele, am putut să văd și pe cineva care e pe măștele, am putut să Da, mereu scola nu era de da esiu, nu da scola era de urcă, da bășoț anu golicțevi urat uzur de lupă. Odată ce mă întreb, mama câte gusin vede a câva, samartal dăm tăle, mama gebulie, dănașe ulis că Denis i-a răgit masuca gavs, interese bici dăm tăle, tumză repoziție, a cutat câva bosandroi sugeri, cei întui sutzna biaș, niște gazac mete sam ministru, mamcutar facten, da câușira bici, cam o zeba ori muhlit taizca. Pădlobenatiam Hebrișului s-a obrăbdat pirda piratărșe, a fost politicul Siahlebi. Vința a cașului zgata a usuflebe sithaus, basa cartulos omși chartreva surs, gans, hadebe, irakli kobahidzem, gaketa cartulet, nu mistam, ci domare am obsrom, dagi gmilirosem de ghiscenari, sa cașul sa cartulos și gerund aeria, vitare bagahare, se da hazara zestanertat, heli suflebe și musulirosem de ghi, cu rana omși chartam. Vința ithaus. Sakashvilis, karet kamoshvebas. An momolshi moitkhov Sakashvilis, karet kamoshvebas, qvela samozdravebs ertaderti mizani. Es aris sakartvelos chatreba samkhedro konfliktshi. Sakashvili chamovida pirvel rikshi imisatvis, rom sakartveloshi saarchono daejra situatsia. Am situatsiis aqris mtavari mizani iqo bunebrivia khelisuflebis gadatrialeba, razets chven sajarot arertkhol gvitkvams da khelisuflebis gadatrialebis shemdeg Sakashvili, romelis modioda khelisuflebashi, tavis partnerebtan ertat, gakhariestan elostan ertat, is uke ertveboda omshi sakartvelos, as vtkvat, sakhelit, kho? Es iqo chveni logikuri daskvnebit, da informatsiaze daqnobit vomobt, ra tkonda am qualapers, es iqo dagegmeli scenari, rats omis partias chaeshala. Amiznit chemovida is sakartveloshi, imisatvis, rom jer ak aejra situatsia, moqhtariqo khelisuflebis tsvlileba, khelisuflebis gadatrialeba, mosuliqo Sakashvili gakhariestan da Hazarazes Naner Tat Helisuplebaši, tam i Šemde Google Helisuplebaši u kopiji Sakashvili, u kojem da Čartuliko, Omši, Eskegma Čuen Čaušalet Mas, Sakashvili Tatga Mozode Bisimagleze, da Sakashvili Čašta X, sada Cihomisi Adgili. Irakli Kobakhidzis am ganzkhadebas Mikhail Saakashvilitan ertad dasakhelebuli gundebits pasukhoben Lelusa da Georgi Gakharias partebshi vraldebas da Saakashvilitan alians absurdul suzodeben. Lela Javakhishvili gagatsnobt politikul gamokhmaurebas. În politicul zalepșii roblebzeți cartul iotznebis taumșnomarem ganac xadarom Saakashvilitan ertad gegbabden kveqanaši destabilizaciis moțqobas xelisuflebaši musvlas da shemdeg ugve kveqnis omši chartvas atxadeben rom braldebebi aris usaputzlo rogorc politicul zalepši ganmertaven as ganxadeba emsakhureba mkholod da mkholod imas rom gadaiparos kveqanaši arsebuli problemebi da martveli gundi amit mative tkmit ctilobs sazogadoebaze gavlenis moxtenas. Ეს რუსული პარტია, მოღალატეების პარტია, ომი თაშინებს ჩვენ საზოგადოებას, მას შემდეგ რაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, უფრო შორსაც მიდიან უკრაინას დებენ ბრალს, რომ თავი ომი თავიდან ვერ აიცილა, ანუ ომის დაწყების რუსეთის აგრესიის პირველი დღიდან გულშემატკივრობენ უკრაინის გაქრობას საერთოდ ევროპული რუკიდან და რუსეთის სამხედრო გამარჯვებას. ეს არის ძალაუფლებით გარყვნილი politicosis dacinva mis tanamokhalakhebze politicosis romelis ar imqopeba mis shesaferis adgilze da shesamisat sargeblus misi usazgro zalauflebit sasamartloze dghevandeli vitareba mogexeneba aris ro kartuli otsneba
არის ჩართული მისი ოპონენტების უკანონო მასობრივად უკანონო მოსმენებში, ასევე სრულად აკონტროლებს სასამართლო სისტემას, ამიტომ შეუძლია ნებისმიერი სისულელით შეეცადოს ჩვენი თანამოქალაქეების გაბაიბურებას. Ეს ყველაფერი უბრალოდ არასერიოზული არის. Ანუ ერთ მხარეს აი წარმოიდგინეთ ლოგიკა რა არის, რომ გახარია იყო პრემიერი და გადადგა, იმიტომ რომ მერე რაღაც ვიღაც უბრალოდ სისულელე არის. ხო ეს ყველაფერი ანუ რეალობა არის ის, რომ უბრალოდ კობახიძე ხედავს, რომ გახარია არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პოლიტიკური პოლიტიკოსი ესე ვთქვათ ამ ქვეყანაში და აი ეს ამისი შიში ალაპარაკებს ამ ყველაფერს. Martul Gunchiki a ცხადებენ, რომ დღეს ოპოზიცია ისევ ცდილობს იმ გეგმის განხორციელებას, რაც Mihail Saakashvili-ს საქართველოში ჩამოსვლისას ჰქონდა. Მათი თქმით, ეს იყო ქვეყნის ომში ჩართვა და ამას უკავშირებენ განცხადებებს მის გათავისუფლებასთან დაკავშირებით. Როგორც ქართული ოცნების წევრები ამბობენ, Mihail Saakashvili-ს თავისუფლება უდრის ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნას და მათი თქმით, ყველა ვინც არის მომხრე Mihail Saakashvili-მა დატოვოს საპატიმრო, ხდება ომის მხარდამჭერი. Credeți că zustat a este opoziția, își se xmășește cu bilat, stilob să acasă le rogurme gata, își plătește chidan, dar rogurme gamuicion cu anașe are ulubă, dar are ulubă care am își erta de timi zaniari meore frontis gaxna, romis rătșteba bucăși, rătșteba da bucăși, rătșteba da irpeși, rătșteba Mariupolși, rogurme gadmovide să cartoloși. Na chet își rătși col bucăși, rătși col irpeși, gamustili guac să cartoloși, gamustili guac gagrași, gamustili guac sohumși, gamustili guac gagalși da, bolu bolu. Ager დიდი და პატარა ლიახვის ხეობის სოფლები, სადაც ნასახლარი კი არა, ნასახლარიც აღარ დარჩა, მიწასთან გაასწორეს, ომი არ იქნება, იმიტომ რომ საქართველოს ყავს ხელისუფლება, რომელიც ამას არ დაუშვებს. Და Mihail Saakashvili-ს გათავისუფლების იმედიც არის აბსოლუტურად ტყუილი იმედი, იმიტომ რომ ეს არ მოხდება, ამის არანაირი იურიდიული საფუძველი არ არსებობს და ვერ გათავისუფლდება. Თუ მას დაჭირდება მკურნალობა, მას უმკურნალებენ. Mihail Saakashvili-ს შემოპარვა საქართველოში დაგეგმილი იყო იმისთვის, რომ მას უნდა გარკვეული არეულობა მოეწყო. Ამავდროულად ჩვენ ხედავდით, რომ სამწუხაროდ ლელო ეს იყო პოლიტიკური პარტია, რომელიც თავისი მთელი მოქმედების, ასე ვთქვათ, გეგმა შეთანხმებული იყო ნაციონალურ მოძრაობასთან. Აგრეთვე გახარიას შეხვედრა თითქოს და შემთხვევითი გადაკვეთა ამერიკის შეერთებულ შტატებში Mihail Saakashvili-თან. ამ ყველაფერმა შეკრა სწორედ ეს ლოგიკური ჯაჭვი. ნაციონალური მოძრაობის უკრაინული მხარდამჭერი ფრთა პირდაპირ განცხადებებს აკეთებს, პირდაპირ ხსნის, თუ რატომ უნდა ჩაერთოს საქართველო ამ ომში, ანუ გვეუბნებიან, რომ კარგი შანსი გაქვთ იარაღით ხელში, რომ ტერიტორიული მთლიანობა აღიდგინოთ. ამავდროულად იმ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, რეცეპტსაც იძლევიან, რახან ეს მთავრობა არ არის ომის მთავრობა, Saakashvili არის ომის პრეზიდენტი, რომელიც ამას გააკეთებს. დღეს, როდესაც კვლავ მიდის პოლიტიკური სპეკულაცია, რომ გამოუშვათ Mihail Saakashvili, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვინდა ამ ჩავარდნილი სცენარის რესტარტი გავაკეთოთ. Mihail Saakashvili-სა და ოპოზიციის გეგმებზე დღეს განცხადება ქართული ოცნების თავმჯდომარემ პარტიის ცენტრალურ ოფისში გააკეთა. Მადლობა, ლელა ჯავახიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ორიგი კვლევის შედეგები გამოაქვეყნა საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა. Გამოკითხვა სხვადასხვა სფეროს ეხება, მათ შორის არის პოლიტიკური პარტიების მიმართ მხარდაჭერა, საჯარო პირების მიმართ ნდობა, ასევე თუ როგორ გაუმკლავდა ხელისუფლება კოვიდის მართვას. მომდევნო კვირას, რომ არჩევნები ტარდებოდეს, გამოკითხულთა 31% ხმას ქართულ ოცნებას მისცემდა, 16% ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. გიორგი გახარია საქართველოს კი მხარს 4% უჭერს. 2% ემხრობა სტრატეგია აღმაშენებელს, ლელოს, ლეიბორისტულ პარტიას, დროასა და პარტიას ხალხისთვის. Სხვა პარტიებს 1%-ზე ნაკლები მხარდაჭერა აქვთ. აი არა, ის კვლევის თანახმად, გამოკითხულთა ყველაზე მეტი რაოდენობა, 92% კეთილგანწყობილია პატრიარქ ილია მეორეს მიმართ. Შემდეგი სამეული ხელისუფლების წარმომადგენელია. Მეორე ადგილზე 53% თბილისის მერი კახა კალაძეა, მას სალომე ზურაბიშვილი მოსდევს 52%. მეოთხე ადგილზე ირაკლი ღარიბაშვილია 47%. 1% ნაკლები აქვს სახალხო დამცველს ნინო ლომჯარიას. Კითხვაზე, რომელი ქვეყანა წარმოადგენს ყველაზე დიდ პოლიტიკურ საფრთხეს საქართველოსთვის, გამოკითხულთა 90% რუსეთს ასახელებს, 8 თურქეთს, 5% კი შეერთებულ შტატებს. ევროკავშირში გაწევრიანების მომხრეა 98%, ხოლო ნატოში გაწევრიანება 75% მხარს უჭერს.
Rarii scoagnisatus colaze didi problema, ormați procente umușeuroba sa sa helaps, trameti magapaseps, rebasi garibes, hologamic tutarba procente conflictebs da oms. Mona sa ambișe grouda odhidar odzda odhimardis period, ce peris perinterus xid gamic hleda hlobit, atas hutasi respondati, stomilabizuari plus minus orna hevari procentia. Განსაკუთრებული ნდობა გამოქვეყნებული კვლევების შედეგებთან არც ერთ პარტიას არ აქვს აი არა ის ანგარიშის პოლიტიკური ნაწილის პოლიტიკურ შეფასებას გაგვაცნობს სალომე ვორთაშვილი. Aerais Ulevas, Telkris Galmaloba, Shehmaura, Ben, Logos, Martoli Partidan, Aseve, Opoziții, Dan, Da Santo, Bastanda, Kaushira, Vitoriu, Vecupișe, Pasebebe, Aris, Pact Obrivat, Etnairi, Radgan, Am, Ulevas, Arts, Opoziția, Da Arts, Martoli Partidan, Arendoba, Tunce, Magalte, Opoziția, Shambuberum, Ulevișe, Degebi, Matunda, Gamoi, Anonimis, Tristrom, Gaum, Jobeson, Sakutari, Gegmebi, Hedwebi, Da Sazoka, Duebastan, Comunicații, Pormebi, Garda Amisa, Opoziția, Shambuberum, Ulevas, Asahams, Imni. Ხილიზმის განცდას, რომელიც საზოგადოებაში არსებობს. Ძალიან ბევრი აქვს სამუშაო ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობასაც და სრულიად ოპოზიციას იმისთვის, რომ აი ამ პერიოდში, ეხლა როდესაც ომის პირობებში იმყოფება ცივილიზებული სამყარო, დღეს პოლიტიკური რეიტინგების შეფასებაზე ცოტა ძნელია საუბარი. ამიტომ ამ ყველაფრის დასტაბილურების შემდეგ, როდესაც დარწმუნებული ვარ, რომ გაიმარჯვებს უკრაინა, რა თქმა უნდა, ამის მერე უფრო მეტად თვალშისაცემი იქნება ის შედეგები, რაც შეიძლება კვლევა მოგვცეს. Ჩვენ ჩებით ერთ-ერთ განსაზღვრე პოლიტიკურ ძალად პოლიტიკური ველის, მაგრამ ჩვენ ბევრი გვაქვს სამუშაო იმისათვის, რომ უფრო მეტად მივიტანოთ ჩვენ სამორჩევლამდე ჩვენი გეგმები, ჩვენი იდეები კრიზისიდან გამოსავლის გზებზე უფრო მეტი ვესაუბროთ და ჩვენ ამ სამუშაოს განვახორციელებით. Ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი მოქალაქეები ითხოვენ ჩვენგან უფრო მეტ აქტივობას და შესაბამისად ჩვენ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სწორად დავინახოთ, სწორად გავაანალიზოთ და მოქალაქეებს შევთავაზოთ ეს ყველაფერი, ესე ვთქვათ, გავითვალისწინოთ ეს მოთხოვნები, რაც ჩვენს მოქალაქეებს აქვთ და ჩვენ ხო ყოველთვის ვამბობდით, რომ ჩვენი ესე ვთქვათ პარტიული ხაზი არ არის რაღაცა ერთი არჩევნები და ერთი წელი. ჩვენი პარტიული სტრატეგია და ჩვენი პარტიული ხედვა ვრცელდება შემდეგ არჩევნებზე, მათ შორის 24-ის არჩევნებზე. Ეჭება მართვალ პარტიას ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ზოგადად გუნდი კვლევის შედეგებს ყოველთვის სკეპტიკურად უყურებს, რადგან მათი თქმით ის არ ასახავს იმ განწყობას, რომელიც რეალურად საზოგადოებაში არსებობს. მართვალი პარტიის თქმით საზოგადოების განწყობას ასახავს მხოლოდ არჩევნები და ყოველთვის არჩევნების შედეგები და კვლევის შედეგები არის ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მათ ამ კვლევის მიმართ არ აქვთ ნდობა, მაინც ამბობენ, რომ საზოგადოებისთვისაც და მათი ოპონენტებისთვისაც აშკარა არის, რომ საზოგადოების უდიდესი ნაწილი მხარს კვლავ ქართულ ოცნებას უჭერს. Ამ კვლევებშიც კი ვერ მალავენ იმას, რომ არის აშკარა უპირატესობა ქართული ოცნების მიმართ. ასეთი არასანდო კვლევების შედეგებშიც კი აშკარა ჩანს ის, რომ ქართული ოცნების მიმართ საზოგადოებას აქვს ნდობა მინიმუმ ორჯერ უფრო მეტი, ვიდრე ჯამში აღებული ყველა დანარჩენი პოლიტიკური პარტიები. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ყველაზე ეფექტური და ყველაზე სანდო კვლევა ეს გახლავთ არჩევნები. Zogadat, socialul კვლევებთან მიჭირს ხოლმე რაღაც ზუსტი ანალიტიკის გაკეთება, იმიტომ რომ ხანდახან რაღაც ჩემთვის რთულად ასახსნელ მიგნებებს ხედავ ხოლმე, თუმცა მთლიანობაში იმ სურათში, რაც ჩვენ მივიღეთ, ალბათ რაიმე პრინციპულად განსხვავებული არ არის. მართულ ძალას იგივე მხარდაჭერა აქვს, ყველაზე მეტი მხარდაჭერა აქვს, რაც შეეხება პოლიტიკური ფიგურების ან პიროვნულ რეიტინგებსა, აქაც რაიმე მნიშვნელოვანი განსხვავება არ არის. აერაის კვლევა 4 მარტიდან 24 მარტის პერიოდში არის ჩატარებული. პირდაპირ ინტერვიუს სახით გამოკითხული არის 1500-მდე მოქალაქე, ცდომილების ზღვარი კი პლუს მინუს 2.5%. Მადლობა, სალომე ვერთაშვილი საუბრობდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. თურქეთიდან შემოტანილი მედიკამენტების რეალიზაციას პრემიერი გაეცნო. ირაკლი ღარიბაშვილი ერთ-ერთ სააფთიაქო ქსელში ჯანდაცვის მინისტრთან ერთად მივიდა, ინფორმაცია მიიღო ელექტრონული და გენერიკული რეცეპტების სისტემის დანერგვის პროცესზეც. ქვეყანაში 250-მდე დასახელების, მათ შორის ქრონიკული დაავადებების სამკურნალო წამლების შემოვიდა. ოფიციალური ინფორმაციით, მედიკამენტები ამ ინიციატივის შემდეგ 60-70 და ზოგ შემთხვევაში 80%-ით გაიაფთა. Adevărul procentaj din cele două case. Salutări. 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 Salutări
ძალიან კმაყოფილი არის მომხმარებელი ამ პროექტით. აი, სარეკოს გადათუ შეიძლება მომეთქვი. სარეკოს ერთ და მანამდე. სარეკო 15 მილიგრამიანი სარეკო ფიზა 203 ლარი და თურქეთიდან იმპორტირებული პრეპარატი ქსარელტო იგივე 44 ლარი. 44 ლარი. 200 ლარი და 44 ლარი. დიახ, დიახ, დიახ. რეცეპტების გაწერა როგორ გადაიხადა? Diaz, recepti are scurtul materialului, recepti are electronului, pacientii pot marca asta, apia proxelții, nu ax, echilismie, dar nu trebuie electronul recepti, bat are scurtul privat, pirat, obista, ma da stură, da limosnovi, putem marca și ea. Da, generic, care mai interesează. Ai dau ușor, gamul mițera, echima, sarebă. Epixis pasiari s-a metabze get cu ite hlavi, ormuc da ot hilari. Ida a samuc da tefmet ilari. Sam ce vă spun? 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 Turcul este amlebe, ar fi tarceamu, ar deva, sva Europul, ca ne bi amlebe, medicamente, sa ameza, ca de didi madua, didi madua, mi se spune, pirul partii și magali, dragă, va acălda, are o catfale, sine bulis, sunt o lăgeze, o iuseba, iuseba, da, ai, ძალიან șansă, rozum, adăugeze, da, ძალიან didi madua, madua, visurat, Vela Svinca am proiect și cu națională, vis azrim, umida, vis ideea, daiba, daiba, da. Talian Didi Matlova, da, insula, da, arma de pe zgisul, da, ide novație, s-a hal novație, s-a hal novație, Turcului bazris gasna, romelic, pirul etap ze upe, concretul ședegev scuazlev, are sunt niște lunat, sanopsi, dar 80% am de gaia pe bolile medicamente, colocionic, dar ce nu-i obski de ședegev etape, rațmovic sau să upe, tertimet ia prvi dan, am ucrede, tole pienelicul, da sa hele bit medicamente, bis gamut eras, aseve, referensit, scuazlev, cum e pune bis referensit, smihe bit, pase bis dat esebas, aseve, GMP, GDP standarde, bis mothomi sau trebuie să facă la im saci rogonistie, bis rat scuzelua din an perspectiva și muhtem stabilul, da harischian, am lipsit hele bis atunci. Vaktan Gomela Urma, dagegmil proiectam tan dakavshirebit samushaoshe khodra gamarta ministris ganzkhadebit politsiis shenobebs da bazebs reabilitatsia chavdardeba. Amastan isaobra politsiis khalaksebs. Mi da shevixo, ratkomanda batoni premieris mier da anonsebul am binabshenoblobis temas. Zalyan mishnolovania chventvis, didi malova minda baton premieris gadaukhado, tsutad misi iniciativa, misi mkhardacherit daiqves proekti da ratsunebulad bolonde miuqvant. Ați avut pola poliției sus mișcăluvania, s-a ridicat pirul de etapă pe picrotul meu, șendu ca gzel deschidev, vicit rom, sau vari o ată spinaze, pirul de etapă ze, da șendu chide ca gzel de mă mulți lepși. Ca ce e heba, am bine ce ne-am blobit sa că trebuie să dați rebas. Ce ne-am spus, da, nu, că dați rebuli aris, azon viti, da gegmare biti, samu șeau iubi, am stând de cau și rebit, asa e activ urpazo și aris, esul geologi, urgeodezi, uricule iubi. Rata drăulat, mohte sam proiectis da inițireba da, șezlebis da gorat, mokleva da și mohte sam proiectis da surleba da, așe neba ambine bi s-a bolut.
Am წუთებში ევროპარლამენტის ყველა პოლიტიკური ჯგუფის ლიდერი ნატოს გენერალურ მდივანთან კონსულტაციებს გადის. Შეხვედრა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს. Თავი თემა ისევ უკრაინა. იენს სტოლტენბერგმა ევროდეპუტატებს უნდა გააცნოს რა გადაწყვეტილებები მიიღეს რამშტაინის ამერიკულ სამხედრო ბაზაზე. Შეხვედრის დაწყებამდე კითხვები დაისვა საქართველოსა და მოლდოვაზეც. ნატოს გენერალურმა მდივანმა ღიად განაცხადა, რომ ახლა არაწევრ პარტნიორ ქვეყნებს უფრო სჭირდება დახმარება. Ტრიოს ქვეყნების მიერ ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ განაცხადის შეტანას მიესალმა ევროპარლამენტის პრეზიდენტი. Თამარ ნუცუბიძე გვერდდება ახლა ბრიუსელიდან პირდაპირ ეთერში. Თამარ, უფრო ვრცლად რომ გვიამბო, რა განცხადებები გაკეთდა მოსმენის დაწყებამდე. Europarlamentis prezidenti Roberta Metsola ambobs rom es aris pirveli shemtkhova rodesats qvela politikuri jgupis lideri pirispir ak Europarlamentshi khvteba NATO's generalur mdivans Jens Stoltenbergs. Evrodeputateps soret Jens Stoltenbergisgan ainteresebt informatsia imastan dakavshirebit tu ra konkretuli gadaqvetilebebi ikna miqebuli Ramsteinis samkhedro bazaze rasakhis konsultatsiebi iqo da rasakhis samkhedro dakhmareba ikneba გაწეული უკრაინისთვის. Უკრაინა არის, რა თქმა უნდა, მთავარი თემა დახურულ კარს მიღმა მიმდინარე კონსულტაციის, თუმცა შეკითხვა დაისვა საქართველოსა და მოლდოვაზეც. ევროპარლამენტის პრეზიდენტმა რობერტა მეცოლამ თქვა, რომ ევროპარლამენტი მიესალმება სამივე ასოცირებული ქვეყნის მიერ განაცხადის შეტანას და მათ ევროპულ პერსპექტივას და ასევე თქვა, რომ არის მჭიდრო კონტაქტზე ქართულ მხარესთან და საქართველოს პარლამენტთან. Ხება იენს სტოლტენბერგს ნატოს გენერალურმა მდივანმა აღნიშნა, რომ რუსეთის ბრუტალური თავდასხმის შემდეგ უკრაინაზე ალიანსისთვის ნათელი გახდა, რომ პარტნიორ ქვეყნებს ესაჭიროებათ მეტი დახმარება. This parliament has always პარლამენტი ყოველთვის მიესალმებოდა ნებისმიერ ქვეყანას, რომელიც უყურებს ევროპას როგორც სახლს. ჩვენ ის ინსტიტუცია ვართ, რომელიც მიესალმა სამი ქვეყნის განაცხადს. ჩვენ გვესმის ის სირთულეები, გამოწვევები და საფრთხეები, რომლის წინაშეცაა ეს ქვეყნები. Ჩვენ მოვიწვიეთ პრეზიდენტი მაია სანდუ, რომელიც მიმართავს პლენარულ სხდომაზე ევროდეპუტატებს. ჩვენ ასევე მუდმივად გვაქვს კავშირი ჩვენს ქართულ პარტნიორებთან და ასევე საქართველოს პარლამენტის წარმომადგენლებთან. Როცა გადაიდგმება სათანადო ნაბიჯები, პარლამენტი მზად იქნება შეასრულოს თავისი ვალდებულებები. პარლამენტს ამის გაკეთება არ მოერიდება. უკრაინაში სასტიკის შეჭრა ნატოსთვის ავლენს საჭიროებას უზრუნველყოს იმ ქვეყნების მხარდაჭერა, რომლებიც არ არიან არც ნატოს და არც ევროკავშირის წევრები, როგორც მოლდოვა და საქართველო. ეს შეეხება პრაქტიკულ და პოლიტიკურ მხარდაჭერას. საქართველო არის ძალიან ღირებული პარტნიორი და ასევე ახლო თანამშრომლობა აქვს ევროკავშირთან. ჩვენ ვეძებთ გზებს, რათა მეტი გავაკეთოთ, რომ უფრო ახლოს ვიმუშაოთ ჩვენს პარტნიორებთან ევროპის აღმოსავლეთ ნაწილში. Sami კვირის წინ Roberta Metsola, Europarlamentis prezidenti, თავად იმყოფებოდა კიევში და დღეს მან ნატოს გენერალურ მდივანს იენს სტოლტენბერგს უთხრა, რომ უკრაინას ახლა ყველაზე მეტად ჭირდება შეიარაღება, მძიმე შეიარაღება და სწორედ ამას უჭერს მხარს პარლამენტი, ისევე როგორც პარლამენტი მუდმივად აცხადებს, რომ საჭირო არის სანქციები რუსეთის ფედერაციის და ვლადიმერ პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ. ევროპარლამენტში თვლიან, რომ რა შეიძლება მალე უნდა იყოს მიღებული სანქციების ახალი პაკეტი. საუბრის და შეკითხვების ერთ-ერთი თემა ასევე იყო შვედეთის და ფინეთის სავარაუდო გაწევრიანება ალიანსში. ნატოს გენერალური მდივანი დღეს უკვე ესაუბრა ფინეთის პრეზიდენტს და მან თქვა, რომ თუ კი იქნება ამ ორი ქვეყნის სურვილი ალიანსში გაწევრიანების, ნატოს ყველა წევრი ქვეყანა მიესალმება, ეს პროცესი იქნება ძალიან სწრაფი და მან ასევე აღნიშნა, რომ საჭირო იქნება შუალედური პერიოდიც, რომ ანამ გაწევრიანდებია შვედეთი და ფინეთი ნატოში, ისინი ასევე აი ამ პერიოდამდე იყვნენ დაცული. More military support. Არსებობს უფრო მეტი სამხედრო დახმარებისა და ეფექტური მხარდაჭერის საჭიროება უკრაინისთვის. გავაგრძელებთ დამატებითი სანქციებისა და ახლანდელი სანქციების პაკეტის გაძლიერებისკენ მოწოდებას, უკეთესი და უფრო ეფექტური გზით. ეს პარლამენტი გააგრძელებს ამ იმპულსით უპრეცედენტო კოორდინაციას, რაც გვაქვს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ ფუნდამენტურ ღირებულებებს ვიზიარებთ და ასევე უკრაინის უფლებას დაიცვას საკუთარი თავი. Momentum of this again. Actually speak to
მოგვიანებით უნდა ვესაუბრო ფინეთის პრეზიდენტს, როდესაც რუსეთი ცდილობს დააშინოს და დაემუქროს ფინეთს და შვედეთს, რომ არ გააკეთონ განაცხადი ნატოს წევრობაზე. Ეს იმის დემონსტრირებაა, რომ რუსეთი არ სცემს პატივს ყველა ქვეყნის ძირითად უფლებებს, თავად აირჩიონ საკუთარი გზა. Ჩვენ ვაწარმოებთ დიალოგს ფინეთთან და შვედეთთან. Ეს მათი გადაწყვეტილებაა და თუ ისინი ამას გადაწყვეტენ, მათ თბილად მიიღებენ. Ველი რომ პროცესი სწრაფად წარიმართება. Europarlamenti, Eurocavșiris, Sakanom de Blo, Organuada, Eurodeputatebi, Hvelaze, Proacti, Urat, Mudmivat, Ithoven, Imasrom, Racheleva, Meti, Samhedro, Dahmareba, Kondes, Ucraina, Garda, Amisa, Ithoven, Sankcije, Ithoven, Srul, Embargos, Rusul, Energomat, Areblebze, Daseve, Eurodeputatebi, Sumet, Esobam, Harsucer, Sami, Asociere, Bulikoeknis, Ucraina, Sakartolos, Moldova, Europul, Perspectivas. Mulțumesc, Brisalidan saubrobda pirdapir eterši Tamar Nutsubidze. Rusetii Ucrainei აღმოსავლეთ ნაწილს მთელი ძალებით უტევს მიზანი დონეცკის და ლუგანსკის რეგიონებში სრული კონტროლი და ოკუპირებულ ყირიმთან სახმელეთო დერეფანი. Რთული ვითარებაა ხარკოვში. Რეგიონის არაკეტო და საარტილერიო თავდასხმის ქვეშ ყველაზე მძიმე ბრძოლები იზიუმთან მიმდინარეობს. Ხარკოვის რეგიონში რუსებმა უკრაინის რამდენიმე თავდაცვითი პოზიციის გადალახვა მოახერხეს. Რეგიონალური სამხედრო ადმინისტრაციის ცნობით, რუსულმა ჯარებმა თვითფრინავი მრავალჯერადი სარაკეტო სისტემები ქვემეხებიდან დაღმტყორცნები გამოიყენეს ლუგანსკში. Დაბომბების შედეგად რეგიონში 4 ადამიანი დაიღუპა, 4-ის დაშავდა. Ღამით აფეთქებების ხმაის მოდა ხერსონში. სამიზნეს სატელევიზიო ანძის მიმდებარე ტერიტორია იყო ხერსონი ოკუპირებულია, იქ რუსული ჯარებია შესული. Უკრაინული მედიის ცნობით აქ ოკუპანტები ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის ჩატარებას გეგმავენ. Უცვლელი ვითარება მარიუპოლში, საპორტო ქალაქი კატასტროფულ მდგომარეობაშია. არ არის წყალი და ელექტროენერგია, საკვები და მედიკამენტები. Მართალია ქალაქი ოკუპანტებმა მიწასთან გაასწორეს, თუმცა ისევ არ ნებდება მარიუპოლის უკანასკნელი ციხესიმაგრე აზოვსტალი. Აღმოსავლეთ და სამხრეთ ნაწილში კონცენტრაციის ფონზე შედარებით მშვიდი ვითარება კიევის ოლქში. Კაიროს გენერალური მდივანი ანტონიო გუტერეში უკრაინაში რუსული ძალების მიერ დროებით ოკუპირებულ დასახლებებს ეწვია. Პირველი გაჩერება ქალაქი ბოროდიანკა იყო, რომელიც დედაქალაქის ჩრდილოეთით მდებარეობს. Კაიროს გენერალურმა მდივანმა ბუჩაცი ხილა, სადაც უკრაინაში მიმდინარე მოვლენების გამოძიების მნიშვნელობაზე გამახვილა ყურადღება, მან რუსეთს სისხლის საერთაშორისო სასამართლოსთან თანამშრომლობისაკენ მოუწოდა. Როდესაც ამ განადგურებულ შენობებს ხედავ, ჩემს ოჯახს წარმოვიდგენ ერთ-ერთ რამბინაში, რომელიც ახლა დანგრეული და შავია. Ხედავ ჩემს შვილიშვილებს, როგორ გამორბიან პანიკით. Ომი აბსურდულია 21 საუკუნეში. Ომი ბოროტებაა და როდესაც ამ ვითარებას ხედავ, ჩვენი გულები, რა თქმა უნდა, მსხვერპლებთანაა, უსამძიმრებთ გარდაცვლილთა ოჯახის წევრებს. Ჩვენი ემოციაა, რომ ომი არანაირად არ არის მისაღები 21 საუკუნეში. Შეხედეთ ამ ყველაფერს. Რუსეთმა თითქმის გაორმაგა ევროკავშირისათვის საწოვის მიწოდებიდან მიღებული შემოსავალი. Ამის შესახებ გამოცემა Guardian-ი სუბთა ჰაერის კვლევის ფინურ ცენტრზე დაყრდნობით წერს. Როგორც სტატიაში ირკვევა, ენერგომატარებლებზე ფასების ზრდამ მოსკოვს უკრაინის ომის დროს ორ თვეში დაახლოებით 64 მილიარდ ევრო შემოსავალი მოუტანა. Მთავარი შემსხვედველი გერმანია. Რუსეთი კი აგრძელებს ევროპის ენერგეტიკული დამოკიდებულების კაპიტალიზაციას, წერს Guardian-ი. სტატიაში წერია, რომ გასულ წელს რუსეთმა 140 მილიარდ ევრო მიიღო, რაც თვეში მხოლოდ 12 მილიარდ ევროს გულისხმობს. Რუსეთის მიერ ჩადენილ სამხედრო დანაშაულსა და მარიუპოლის ბლოკადაზე, ასევე ბავშვების დახოცვასა და იძულებით გადასახლებაზე ისაუბრა უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა. ანდრეი კასიანოვმა უპასუხა ჟურნალისტების კითხვებსაც. მედია დაინტერესდა ალექსი არესტოვიჩის განცხადებებსა და გიორგი ბარამიძის ჩანაწერზე დიპლომატის მოსაზრებით. ბარამიძის ჩანაწერზე ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა თქვა, რომ ვერ ხედავს კომენტარის გაკეთების საჭიროებას, რაც შეეხება უკრაინის მაღალჩინოსნის განცხადებებს. კასიანოვის თქმით, გაკვირვებულია საქართველოს შიდა დისკუსიებით, რომლებიც ეხება ომის პარტიებს და მეორე ფრონტის გახსნას. Ჩვენ გაკვირვებული ვართ საქართველოს შიდა დისკუსიებით, რომლებიც ეხება ომის პარტიებს და ასევე მეორე ფრონტის გახსნას. Ჩვენ გვიკვირს, რადგან უკრაინას არ დაუწყია ომი რუსეთის ფედერაციასთან. უკრაინაში 24 თებერვლის შემდეგ სხვა პარტია არ არსებობს, არსებობს მხოლოდ გამარჯვების პარტია. Ამას ყოველდღე გვიჩვენებენ უკრაინის შეიარაღებული ძალები, უკრაინის უმაღლესი რადა, უკრაინის პრეზიდენტი. Რა თქმა უნდა, უკრაინა მიესალმება საქართველოს პრემიერ-მინისტრის პოზიციას. Მან განაცხადა, რომ საქართველოს ტერიტორია არ იქნება გამოყენებული ფიზიკური და იურიდიული პირების მიერ სანქციების გვერდისავლისთვის. Ამასთან დაკავშირებით ჩვენ კონტაქტები გვაქვს ევროკავშირის მისიასთან, ასევე შეერთებული შტატების საელჩოსთან.
საქართველოს მხარდამჭერი აქტი დაამტკიცა ამერიკის წარმომადგენელთა პალატამ. დოკუმენტი ორპარტიულია, ის ადასტურებს შტატების მხარდაჭერას, გმობს რუსეთის ქმედებებს და ვაშინგტონს აძლევს რეკომენდაციებს. კანონპროექტი მოიცავს თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის ნაწილს და ამიმართულებით სახელმწიფო მდივანს ავალებს პარტნიორობის 5 წლის სტრატეგია წარადგინოს. ამასთან შტატების ადმინისტრაციას მიმართავს გადადგას ქმედითი ნაბიჯები, რათა საქართველოს შესაძლებლობები რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ უფრო გაძლიერდეს. Რა მნიშვნელობის არის აქტი, რომელიც დაამტკიცეს? თბილისში გაკეთებულ კომენტარებს მირიან გორგოძე გაგაცნობთ. Am საკანონმდებლო აქტში, საუბარი არის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოსადმი გამოხატულ მრავალ პროფილურ მხარდაჭერაზე. Საუბარია იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ რჩება ერთგული საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის, ასევე საკანონმდებლო აქტში საუბარია საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაზე და რუსეთის უკანონო ქმედებებზე ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით. Სწორედ ამ საკითხებზე ამახვილებს ყურადღებას საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი, რომელიც აცხადებს, რომ თავის მხრივ ეს საკანონმდებლო აქტი, რომელიც უკვე დაამტკიცა ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლობითმა ორგანომ, კიდევ ერთხელ ცხადყოფს მნიშვნელობას საქართველოსა და ამერიკას შორის სტრატეგიული პარტნიორობის. ასევე საგარეო საქმეთა მინისტრის შეფასებით, გარკვეულწილად ეს ქმედება, ანუ საკანონმდებლო აქტის დაამტკიცება, გარკვეულწილად ახალ იმპულს შესძენს ამერიკა-საქართველოს შორის არსებულ მჭიდრო და პარტნიორულ სტრატეგიულ ურთიერთობას. Ეს არის კიდევ ერთი დასტური ჩვენი ორმხრივი ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული თანამშრომლობის, რომელიც იქნება ახალი იმპულსი ჩვენს ქვეყნებს შორის კიდევ უფრო გაძლიერების და გაღრმავების ორმხრივი ურთიერთობების. ასევე მნიშვნელოვანია, რომ გაზრდილი რეგიონალური გამოწვევების პარალელურად აღნიშნული დოკუმენტი იქნება ახალი იმპულსი ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების კიდევ უფრო გაზრდის. მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნულ დოკუმენტში ყველა ის აქცენტი, ძირითადი აქცენტი გაკეთებულია, რომელიც დღეს ჩვენი ქვეყნისთვის საიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ამერიკის შეერთებული შტატები არამხოლოდ სიტყვებით, არამედ ამ შემთხვევაში საქმითაც ამტკიცებს, რომ საქართველო არის ამერიკის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი რეგიონში. სწორედ ამ საკითხებზე ამახვილებენ ყურადღებას საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები. საპარლამენტო ოპოზიციის წევრები მოუწოდებენ ხელისუფლებას და მართველ პარტიას, რომ მათ სათანადოდ და ადეკვატურად შეაფასონ ის ნდობა, რომელიც არის გამოხატული საქართველოს ნომერ პირველი სტრატეგიული პარტნიორისგან. მართველი პარტიის ლიდერები კი აცხადებენ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ადეკვატურად აფასებენ იმ დემოკრატიულ რეფორმებს და ნაბიჯებს, რომელსაც დგამს საქართველოს ხელისუფლება, და შესაბამისად მართველი პარტიის წარმომადგენლების შეფასებით საკანონმდებლო აქტის დამტკიცებაც სწორედ ამის დასტურია. კონგრესი ყოველწლიურად იღებს ასეთი მხარდაჭერის აქტს, რომელსაც ყოველთვის ორ პარტიული მხარდაჭერა აქვს, ხომ არც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოს უმთავრეს სტრატეგიულ პარტნიორს, რომელმაც მნიშვნელოვანი როლი უნდა ითამაშოს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციაში, აქვს დიდი წმენა იმის, რომ საქართველოს სწორად გამოიყენებს ამ გეოპოლიტიკურ შესაძლებლობას, და ამისთვის მზად უნდა ვიყოთ ქართველი ხალხი და ქართველი პოლიტიკოსები. მხარდამჭერ აქტში ძალიან ნათლად არის ასევე ასახული, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნისთვის ეფუძნება დემოკრატიის, კანონის უზენაესობის და ადამიანის უფლებების დაცვის პრინციპებს, და ამ თვალსაზრისით მათ შორის არის მოლოდინი, რომ ქვეყანაში რეფორმები უნდა გაგრძელდეს. საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან არის მაღალ მნიშვნელზე, გრძელდება ის მხარდამჭერა, რითაც საქართველოს სარგებლობს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, რასაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისთვის ამ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რაც შექმნილია დღეს ჩვენს რეგიონში. შესაბამისად, ძლიერი გზავნილები კონგრესიდან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერასთან დაკავშირებით, საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ კურსთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მისასალმებელი მოვლენით, რომ აქტი დამტკიცდება სენატის მიერაც უახლოეს მომავალში. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლობითი პალატის შემდეგ კანონპროექტი გადაეგზავნება სენატს. იმ შემთხვევაში, თუ კი საკანონმდებლო აქტი მისაღები იქნება სენატის წევრებისთვისაც, ამის შემდეგ უკვე კანონპროექტი ხელმოსაწერად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან მივა და მისი ხელმოწერის შემდეგ უკვე კანონი ძალაში შევა. მადლობა, მირიან გორგოძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Hardam cere actez dam de cebă să oțelă Luxel și Hmene Beregli Harbă și Leschi de Vertala de Storep și Ertebli Stata Bizdesa Cartul Strategiului Partnerului Bizalas da Avitare Psmaster Spremierit Twitterze. Amestean Iragli Harbă și Lisa Cartul Smtlianu Biz Democrate este NATO și Integrație Smharda Cerestuis, Mego Bartec Gupis Tana Tamci Domareps, Congresmeneps Adam Kinzi Gersa de Jerry Conolis, Madloba Suhtis. Chris Juan Bebzovi s-a obrut reclamă și am de gasă rom dagolodeți.